საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5-ი 35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2304 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია, დღესაც გაზრდილია და შეადგენს 97994 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 35000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2304-ით. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. დაველოდოთ ჩვენს პირველ ბურთს ესე. იღბლიანად დაიწყო ჩვენი გათამაშება, იმიტომ რომ პირველი ბურთი არის ოქროს ბურთი და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთი ჩამოვარდის შემთხვევაში თქვენ ხდებით უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებული. ნახოთ რა იქნება შემდეგი. მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 22, ოქროს ბურთი და 22. მესამე ბურთის ჯერია, ვნახოთ რა იქნება. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მესამე ბურთი და მეორე რიცხვი არის 10. ოქროს ბურთი 22, 10 და მეოთხე ბურთი არის 27. ძალიან უხდება ოქროს ბურთი დღევანდელ კომბინაციას დამეთანხმებით. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, ოქროს ბურთი 22, 10 და 27. მაშ ასე შემდეგი ბურთი არის 8. ოქროს ბურთი 22, 10, 27 და 8. და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 20. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 22, შემდეგ 10, 27, 8 და 20 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ალამაზებს და ამშვენებს დღევანდელ კომბინაციას და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდის შემთხვევაში თქვენ გვაქვთ შანსი მოიგოთ აი ეს სოლიდური თანხა 97994 ლარი და სანამ გამოჩნდება ჩვენი შედეგები, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთების შეძენა შესაძლებელია ჩვენ საიტზე loto.g ამ მთელი საქართველოს მასშტაბით მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ახლა კი ჩვენ შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 824-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 127 ლარი. ვულოცავთ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.